მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ტელეპორტაცია ნიშნავს ცნობიერების იმ დონის გააქტიურებას, სადაც ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ მატერია ენერგიაა და სივრცე ილუზია. ეს არ არის მხოლოდ ფიზიკური გადაადგილება წერტილიდან წერტილამდე, არამედ შინაგანი ნახტომი შეზღუდვებიდან უსაზღვრო თავისუფლებაში. ტელეპორტაციის სულიერი მნიშვნელობა იმაში მდგომარეობს, რომ ის არ არის მხოლოდ ზებუნებრივი უნარი. ეს არის სიღრმისეული შინაგანი მდგომარეობა, სადაც გრძნობ, რომ ხარ ერთობაში ყველასთან და ყველაფერთან და არ ხარ მიმული დრო-სივრცისეულ საზღვრებს. როცა შენში აღარ არსებობს შიში, ეჭვი და შენ ხარ წმინდა ნდობა და სინათლე, იწყება ნამდვილი მოძრაობა. ტელეპორტაციის პრაქტიკა. ენერგიის მართვის ხელოვნება. დაელაპარაკე შენ სხეულს, ცნობიერებას და მოამზადე ის. დაიწყე ღრმა სუნთქვით. ჩაისუნთქე ღრმად რამოდენიმეჯერ და მშვიდად ამოისუნთქე. განთავისუფლდი ზედმეტი ფიქრებისგან და დაძაბულობისგან. ცხადად წარმოიდგინე ადგილი, სადაც გსურს ყოფნა. არ იფიქრო, როგორ იფიქრე, მე უკვე ვარ იქ. წარმოიდგინე, რომ შენი სხეული იქცევა სინათლის ნაწილაკად. შენ იშლები სინათლედ, რომელიც გადაეცემა სივრცეში. იგრძენი შენი ერთობა სივრცესთან, დროის გარეშე. შენ ხარ ტალღა, მოძრაობა, მეხსიერება, რომელიც უერთდება ყველაფერს. სურვილის მიხედვით შეგიძლია დაბრუნდე ამ სივრცეში, ან დარჩე იქ, სადაც განიცადე ეს ყოფნა. მედიტაცია. დაჯექი მშვიდად. დახუჭე თვალები. კონცენტრირდი გულის არეში. წარმოიდგინე შენს გულში გაბრწყინებული ციური კარიბჭე. ეს არის კვანტური კარი სხვა სივრცეში. შენ გრძნობ, როგორ იბრუნებს შენი გული სინათლის რუქას, სადაც ყველა ადგილი ხელმისაწვდომია. ამ დროს შენ ეუბნები საკუთარ თავს. მე ვარ მოძრაობა სინათლეში. მე ვარ თავისუფალი სული დრო-სივრცის მიღმა, სადაც არის ჩემი განზრახვა, იქ ვარ მე. მე ვარ ყველგან და არსად ერთდროულად. მე ვარ სუფთა ქვეცნობიერი მყოფობა, რომელიც თავისუფალია ყველანაირი საზღვრებისგან. დარჩი ამ მდგომარეობაში 10-15 წუთი. იგრძენი სიმსუბუქე, შინაგანი მონაცვლეობა და სიღრმე. დასასრულს მადლობა გადაუხადე საკუთარ თავს, სხეულს, სივრცეს და დაბრუნდი შენ სხეულში. აქ და ახლა. უკვე გაცნობიერებული, რომ შენ შეგიძლია გადაადგილება ენერგიის დონეზე, რაც დროთა განმავლობაში მიგიყვანს ფიზიკურ ტელეპორტაციამდე. გისურვებთ ბედნიერ მოგზაურობას დროსა და სივრცეში. ძვირფასო მეგობრებო, გთხოვთ მოიწონოთ არხი, გააზიაროთ ვიდეო და დაალაიქოთ. დიდი მადლობა.